საკოორდინაციო საბჭომ შეზღუდვებთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო, რაც გულისხმობს, რომ 28 ნოემბრიდან 31 იანვრის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით იზღუდება 21 საათიდან დილის 5 საათამდე პირთა გადაადგილება, როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებით, ასევე საჯარო სივრცეში ყოფნა. გამონაკლისი იქნება 31 დეკემბერს ახალი წლის ღამე და 6 იანვარს შობის ღამე. 28 ნოემბრიდან 31 იანვრის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით იზღუდება 21 საათიდან დილის 5 საათამდე პირთა გადაადგილება, როგორც ქვეითად, ისე სატრანსპორტო საშუალებით, ასევე საჯარო სივრცეში ყოფნა. გამონაკლისი იქნება 31 დეკემბერს ახალი წლის ღამე და 6 იანვარს შობის ღამე. Ორი თვით იკრძალება მგზავრების რეგულარული საქალაქთაშორისო გადაყვანა, მათ შორის რკინიგზით, ავტობუსით, სამარშრუტო ტაქსით. შეზღუდვა არ წესდება მსუბუქ ავტომობილებზე, მათ შორის ტაქსებზე. Რესტორნები და კვების ობიექტები მთლიანად გადადიან გატანის სერვისზე, იკრძალება ფიტნეს დარბაზებისა და საცურაო აუზების მუშაობა. მხოლოდ ონლაინ ფორმატით დაიშვება კონფერენციის, ტრეინინგის, კულტურული გასართობის, სპორტული ღონისძიებების ჩატარება. Did ქალაქებში თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, რუსთავში, გორში, ფოთში, ზუგდიდში, თელავის საზღვრებში იკრძალება მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობა. Მხოლოდ დისტანციურად იმუშავებენ სავაჭრო ობიექტები, გარდა სურსათის, ცხოველების, საკვების, აფთიაქების, ვეტაფთიაქის, საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიებისა და პრესის ჯიხურებისა. Იკეტება ღია და დახურული ბაზრობები, გარდა აგრარული ბაზრებისა. Სრულად გადადიან დისტანციურ რეჟიმზე სკოლები, პროფსასწავლებლები და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები. Მუშაობას აჩერებენ კერძო და საჯარო საბავშვო ბაღები. Სათხილამურო კურორტებზე სასტუმროების მუშაობა დასაშვებია მხოლოდ საკარანტინო სივრცეების მოსაწყობად, ასევე ჩერდება სათხილამურო ტრასებისა და სათხილამურო საბაგიროების ფუნქციონირება. 24 დეკემბრიდან 2 იანვრის პერიოდში შეზღუდვები შემსუბუქდება. Კერძოდ, ქვეყნის მასშტაბით იმუშავებენ სავაჭრო ცენტრები, ღია და დახურული ბაზრობები. Აღდგება როგორც მუნიციპალური, ისე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა. 3 იანვრიდან 15 იანვრის პერიოდში ქვეყნის მასშტაბით ცხადდება უქმეები. Აღდგება ყველა ის შეზღუდვა, რომელიც მოქმედებდა 28 ნოემბრიდან 24 დეკემბრამდე პერიოდში. არ იმუშავებს საჯარო და კერძო დაწესებულებები, გარდა ბანკებისა და სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტებისა და სერვისებისა. 16 იანვრიდან 31 იანვრის პერიოდში ქვეყნის მასშტაბით აღდგება მუნიციპალური და საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მუშაობა. Სამუშაოს დაუბრუნდებიან სავაჭრო ობიექტები და ღია და დახურული ბაზრობები, გარდა შაბათკვირისა. Მთელი ამ პერიოდის განმავლობაში შეზღუდვები არ ეხება ყველა სხვა ეკონომიკურ საქმიანობას, მათ შორის სახელმწიფო და კერძო სამშენებლო სარემონტო საქმიანობას, საბანკო და საფინანსო საქმიანობას, გატანის სერვისებს, სილამაზის სალონებისა და ესთეტიკური მედიცინის ცენტრების მუშაობას, ავტოტექ მომსახურებისა და ტექნიკური ინსპექტირების სერვისებს, საყოფაცხოვრებო ტექნიკის სარემონტო სერვისებს. არ იზღუდება მსუბუქი ავტომობილით, მათ შორის ტაქსით გადაადგილება.